მოგესალმებით. მიმდინარეობს დღეს დედოფლისწყაროს რაიონში მოსავლის აღება საშემოდგომო ქერის, კერძოდ ლაურიელის ჯიშის. ეს საშემოდგომო ქერი შეძენილია აგროფორსის დახმარებით და ახლა მიმდინარეობს მოსავლის აღება. ჩვენ ვაკვირდებით მოსავლის აღების პროცესს. თვითონ ვიზუალურად მარცვალიც და მცენარე ძალიან კარგად გამოიყურება, არის ხშირი ნათესი, კარგი ნაბარტყი, მარცვლის შევსების მახასიათებლებიც ძალიან კარგია, ხარისხობრივად ძალიან კარგად გამოიყურება მცენარე. ამასთან ამ კონკრეტული ნაკვეთის, ასე ვთქვათ, დამუშავების, აღმოცენების, საგაზაფხულო ნათესის დაკვირვების პროცესი არაერთხელ მომხდარა და მათ შორის რიგ ფერმერებთან ერთად, გამოცდილ ფერმერებთან ერთად და მათი დაკვირვებითაც და მათი შეხედულებებიცაც საკმაოდ პრაქტიკული ჯიშია. მაშინ ვეტყობოდა, რომ იქნებოდა უხმოსავლიანი ქერი და ახლაც როგორც უყურებ, შედეგი საკმაოდ კმაყოფილი ვარ. ნაკვეთი არ დამთავრებულა, მაგრამ საკმაოდ დიდი მოსავლის პერიოდი ჩანს რა, ალბათ 7 ტონას გაცდება თავისუფლად. აღნიშნული ქერის ჯიშები ექსკლუზიურად ეთესა ბატონ გია გონაშვილს დედოფლისწყაროში. ჩვენ დიდი მადლობა გვინდა გადაუხადოთ მას თანამშრომლობისთვის, რადგან მან შეძლო და კარგი მოვლის პირობებში მიიღო აღნიშნული ქერის ჯიშების მაღალი და ხარისხობრივად კარგი მოსავალი. საბოლოო შედეგი სულ რამდენიმე საათში იქნება ცნობილი და ამის თაობაზე ჩაგაყენებთ საქმის ყურში. ყველას გისურვებთ წარმატებებს.